Ეკაბესელია ჟურნალისტ ელისო ჯანაშიას მიერ გაჟღერებულ ბრალდებებს უსაფუძვლოს უწოდებს და მიიჩნევს, რომ ჯანაშიას განცხადებები არასერიოზულია. მისი თქმით, ჟურნალისტის ფრაზებში ნაციონალური მოძრაობის რიტორიკა იგრძნობოდა. ესვებესელიამ ჯანაშიასთან ურთიერთობის ერთ-ერთი ფრაგმენტი გაიხსენა და განაცხადა, რომ ელისო ჯანაშიას ძმამ მას ერთ-ერთი სამსახურის უფროსის თანამდებობაზე დანიშნა სთხოვარაზეც უარი მიიღო. ელისო ჯანაშია ამბობს, რომ ეკაბესელიას რეპუტაციის შელახვის გამო სასამართლოში მიჩივლებს. Tu im calbatons logicas gaqobit gamodis ro meqopilvar shiangas sakmta ministris tavari prokurorits gubernatorits da mevnishtam am adamianebs da ara seriozulia da zalyan ara kompetenturia magram tu shemekitkhebian magaltad vinmeze ras fikrob im adamianze qarks tu tsuts zalyan ghia tu ambob დადებითი ეს ადამიანი თუ არ შეიძლება არ არის თქვათ კარგი პროფესიული თვისებების მატარებელი. მე აუცილებლად დისკრედიტაციის და რეპუტაციის შელახვისთვის, ცილის ტალანტისთვის და არ ვიცი,